გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ რაივალსი ანდრია და სანდროსთან. მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. ჩვენ ჯერ უნდა ვითამაშოთ ერთი ერთი ერთზე და შემდეგ უნდა შევეჯიბროთ უცხოებს. თუ თქვენ ჩვენ შეგხვდებით, კომენტარში ჩაწერეთ ლაიკ, ან დაალაიქეთ ვიდეო. დიახ მეგობრებო. ეს არხი ავიყვანოთ 1000 გამომწერს. და მერე დაინახოთ ჩემ სახეს. ახლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეს მხოლოდ დანით. მაგრამ მეგობრებო, მე მინდა ჩემი ფისტების სკინი დაგანახოთ ჯერ. ო, თედოს კარგი ფისტი. დაგანახოთ თქვენც? მოდი, სანდრო ჯერ არ მოკლათ. თვითონ მოკლას, იმიტომ რომ ფისტებით არის. ა? წავედით. უყურე? აბა დაველოდე. Oh my gosh, თედო! ეს ამოვაგდე სკინ კეისიდან. Oh gosh. ახლა დარჩა სანდრო. მოდი სანდროს გავაგოროთ მეგობრებო. მძიმე მე ყურებ? ორივეს გიყურებთ. პა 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 პა. ანდრია აიხილე. ანდრია აიხილე. ავიხილე. ევიდ შენი გასიელება აღარ მახსოვს მეგობრებო. ოპა! <laughs> კომპიუტერზე თამაშობს და უჭირს. ტელეფონზე უფრო მარტივია. მაგრამ FPS-ი ძალიან ბევრი გაქვს. ისა MS-ი ძალიან ბევრი გაქვს ტელეფონზე უფრო მეტი გაქვთ. მე ახლა 100 MS-ი მაქვს, როგორც ხედავთ. იმიტომ რომ ჩემი პრაივატი ცოტა ხო ჭედავს. და მეგობრებო, ჯამპადზე მაქვს ეს მაგარი სკინი. აბა ვნახოთ თედო სადა ხარ აბა მანახე შენი დავდგი. ფლეში. Oh my god, ის წავიდა ვიხტუნავით. ბიჭებო, მიდით მე გიყურებთ რა. აბა მძი ვარ დედა. დედა რა ბან. კარგი თედო არის. რა ბანძი ხარ ბიჭო. ო. აუ, მე პატარა არენა მომწონს, მაგრა. პატარა არენა ხო ძმა ერთი ერთზე ერთი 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 ერთზე ეხლა ნაღდად ვერ ითამაშებ არენას. სამი სპაუნ პოინტი არ აქვს და მაგიტომ. ხო ბიგ არენა კიდე მოსულა. ბიგ არენა ხო, მაგრამ არცაა ყველაზე კარგი. ანდრია რა არ პი? მხოლოდ დანა. ძმა უბრალოდ ანუ რო ახტე ხო ხვდებით რა. აა, მაგი ხო. მაშინ გრანადე ლაუნჩერი უნდა დაგეყენა. ე თედო შენ მაგარი ისპამირე. მეგობრებო, მხოლოდ დანის თამაშობთ? ხო, აბა. მხოლოდ ბოლთი? მეგობრებო, არ თამაშობ ხო და მაშინ ეს ანდრიას ალტ აკაუნტია. მგონი მეინი გინახავთ, მეინ აკაუნტი. ეგ რა. მთავარი აკაუნტი და ალტი. ალტი არის აი ზოგჯერ როცა იყენებ. ჩემი სკინები ნახეთ, მოდით. ეს pay to winner-ია ნუ. სანდრო pay to winner-ია. ე თედო არ მომკლა. აბა სანო სკინი ვნახოთ ერთი. მე მოვედი. ეს არის pay to winner-ი, უყურე აბა და გვანახე. დედა! დედა რა სკინები აქვს, გული წამივა. ანდრია წამომყალი. ე თედო რა დამომკალი? ბიჭო, სანდროს რა სკინები აქვს, ეს მილიონერია. და ეხლა ნახეთ კიდე რა მაქვს არ მომკლას. ძმა ტიპი ტიპი აფლექსებს. იმიტომ რომ რობუქსები არ გვაქვს. კარამბიტი აქვს მგონი. დაინამაიკი აქვს იმენა. პაკა. რა აქვს აბა ეს მოვიდე რა აქვს? მოვკალი დაინამაიკ სკინი ქონდა იმაზე, გრანადეზე. მოვკალი უკვე. ჩემი მაგარი თედო მამა. რა ხმა იყო მაგი? ყანჩას ხმა იყო. მეგობრებო, რა ყანჩა კაც მყვავი. გაუბერე მეც და. ელო ანდრი. ელო. რომ აი გიჟი ვარ მე დანით. მე გიჟი ვარ, მე გიჟი. შენზე უკეთესი ვარ ე? რამდენჯერ მოკალი. ბიჭო, ამას რა სკინები აქვს მეგობრებო? მიდი წადით და ვიღარით თუ სკინ კეისი გინდათ, მე ვერ მოგცემ. 35 რობუქსით რა სკინ კეისი უნდა ვიყიდო? ამას კითხეთ. თუ მოგინდებათ სკინ კეისი. ამას 1000 რობუქსი ქონდა და ის იყიდა იმით. Heavy bundle. მაგრამ მე მაქვს მაინც ამ დროზე მეტი თოქი. იმიტომ რომ მე ვაგრაინდებ დიდი ხანია. რაღაცნაირად. მოდი აბა. ანდრე ხმა ამოვიდა. ჩაძინა. ჩაგეძინა ანდრე. სანდრო, რას დგახარ ერთ ადგილას? და მალე მომყარებ რა. რას დგას ეს ერთ ადგილას? და მეგობრებო, ნახე რა ვიკიდე კიდე. აუ, დაიწყო რა რეჟიმ pay to win რო. ეს არის pay to win არ არის. არის. 50 სკინ კეისი აქვს კაცს ნაყიდი. სკინ კეისი? ამას. მოდი. ანდრია რა RPG? ძმა რა გავაკეთე? RPG თამაშობ. ჭან ჭან. ხო. ძმა გადით იქეთ. აუ მე წავედი. აუ მე ანდრიამ RPG-თ რომ მომარტყა მაგიეთ რო. აუ დაგერთებით რატო არ მივარტყი უცებ? ძმა ითამაშე თქვენ რისიც გინდათ კაცო სულ. კნარი მაგარია. მერე? მოდი. ვი გავფრინდი დედა. დამანახე აბა. ნახე თვითონ რა ნაყიდი. ამას კარამბიტი აქვს გონი. დამანახე არ მოკლავ. აი ე ბიჭო მანახე რა სკინები გაქვს კაცო. ოკალი. სანდრო მოუკლა? მოუკალი მე. ბაკსტაბი სრიალით გავკეთე ბაკსტაბი. ანდრი არა ნუ იყენებ RPG-ს. უკან მიგეპარე. ერთზე რატო წავკიდით? აუ ყვალ მან დამღალა. კაკა. აი კარგად პეინტბალით ვინ მოუკლა? ანდრია! ხო ჩემო სიყვარულო. რას მიუბნები? ას მეუბნები ბიჭო. ას მელაბარე ბიჭო. ბიჭო. ეს სანდრო, იმიტომ რომ პეიტუინერობდა. სანდრო არის უდელი პეიტუინერი. ახლა მე დაგამატებთ იმაში, პარტიში. სანდრო, რატო ვერ გამატებ პარტიში? მე დაგასწარი. მე დაგასწარი. სანდროს რატო ვერ ვამატებ პარტიში? ორი წამი გული გამას. მოდი დაიწყე. ვითამაშოთ 7-7-ზე. რა 7-7-ზე რა ამბავია შენ ჟორა? სამი. ორი წამი გული. 7 7 4 უცხო რა გამჭერდება აბა. შეიძლება ბოტები იყვნენ, აბა ბოტებთან გამოგვივა თამაში? ეგა შენ ახლა იყო ვიღებ? არა არა, რა ქვია, იმას ვიღებ, TikTok-ს. ხო, ვიდეოს ვიღებ, აბა. TikTok-ი. TikTok-ი არ ხო, სანამ TikTok-ს ზუსტად დედო. ხო, TikTok-ი არ ძმა. ცეკო დედო. დედა, რა პეი-ტუ-ვინერები გავჩითეთ. აუ, ყველა კომპიუტერით ამეთ არა, ერთი კონტროლერზე, აუ კონტროლერიანები, მაგარი რთული სათამაშო კონტროლერი. არა, ძმა, მე PS5 მქონდა ჩემ მეგობართან და ის არ ვთამაშობდი. ვიცი, კონტროლერი მაგარია, ბიჭო, რთული. მაგაზე მაგის მოგება ბიჭო, რთულია მაგათ რომ მოუგო. ძმა, კიდე კაი, მე კომპიუტერით მყავს, თორე რა გეშველებოდით, რამეს გეტყოდი, ამ თუ ერთი კომპიუტერიანი კაცი არ. და მე ვარ რა მთავარი, კრასბაუ მაქვს, სპრეი მაქვს მეგობრებო, იღლებში. ვაქალაქებ, ვაქალაქებ. დედა რა, ეიმბოტი აქვთ, ეიმბოტი აქვს, არ გეხუმრები, ეიმბოტი აქვთ. დედას ფიცავ. დედას ფიცავარ, დედის აუ, კარამბიტიც აქვთ. კარამბიტი რა კარამბიტი ბალესონგი. ბალესონგი ვინ არის, ბიჭო? მაგია ნაღდი პეიტუინერობა. ამდენ პეიტუინერობას ის ვერ შეძლებს, რა ქვია? ამდენ პეიტუინერობას მისტერ ბისტი ვერ შეძლებს. მისტერ ბისტი არის მილიონერი. ძმა, ყველა სნაიპერი გაგვჭირს გარდა. ბიჭო, დიდი მაპია და სნაიპერია ამისთვის კარგი. ოპა, მოვიდა, კაცი, მოიწ მებრიდავს. შე ბიჭო, ვის და ბაკსტაბებს მიკეთებდი, ბიჭო, თქვენ ვინე, ბიჭო, თქვენ ვინმე შაშ. რა დავფრინდე, ბიჭო, ჩემი. ეიდო, მიდი. შენ ძმობას ვიცავ, შენ უნდა დაგვიცვა. ჰა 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 ძედა საით მოდის ეს? წადი შენ ჯორა. ე ე შენ რა ფლეიმთროუერი ე? წასვდი ჩართო ფეზო. რა? წასვდი ჩართო. არ მჭირდება. პამ პამ ჩიკი ჩიკი. დედა გავიჭედი, მეგონა მაგ გასასვლელი იყო ორი წინა. აი ეს ახალი მაპია და არ ვარ მე მიჩვეული, მე ძველ მაპებზე ვარ მიჩვეული, იმიტომ რომ OG ვარ. OG ხარ? ნუ ხო, ორი ბიჭო, ვიღაცამ ლუზერები მიწერეს ამ იმებს, ლუზერ. სანდრო, მიწერე ლუზერ. სანდრო, მიწერე. მოვიგეთ! ლუზერ, აგერ ლუზერ. მოვუგე უცებ. მიმალე ბუდო ეს კაცი. უზრუდულუ. აუ ეს ახალი ფისტების სკინი მაგარია. მეგობრებო, ეს სკინი თუ გაქვთ, დაალაიქეთ ვიდეო. მეგობრებო, წინა ვიდეოს მეგის არხს არ ქონდა კომენტარები. რატომ არ ქონდა? იმიტომ რომ კომენტარები მე რავი რა უნდა ვუგე. რაღაც დაგლიჩებული არისო დედაჩემ ამის. მე ძალიან მეწყინა რომ კომენტარები არ დაწერა. ხო და მე მეწყინა რომ ესენი არიან პეი-ტუ-ვინერები. მე ის მეწყინა რომ ახლა ჩვენ ლუზერი დაგვიძახეს და ნემები მომითხრეს. ამიტომაც რაც მოვა. ამიტომაც უნდა მივაჯვა. მენა. მოდით აბა. ჩამოუჯექი მე კედელზე, ჩამოუჯექი. პურპლი მოკლეს ესე იგი. ცოდვა პურპლი. გეხმარები. სანდრუშ ხმა ამოიღე. Headshot! ტუ ტუ ტრი! აბადი ბოსტანი! ლამე ეგაჯარა ბაქში ლაგამი. ჰეცა ზორო. ვინი ნინი პინი. ბიჭო იმენა მაგაში მაგ კაცთან ვიყავი შესული შიგნით მუცელში. დაუთვალიერე იქაურობა და როგორ მომკვდა. ანა ინი ტოკიო, ინი ინი ტოკიო, ანა ინი ტოკიო. აუ. ხეცი ვარ სნაიპერით ბიჭო. მაგარი ძმა. ბიჭო ფისტები და დაგერსები თუ მიყენია, სნაიპერთან ვერაფერი ვერ შემაჩერებს. ძმა. მაგიტომ მომცა თამაშმა ეს სკინი ფისტებზე. სანდრო პეტუინერი ხარ. რა? სანდრო პეტუინერია. მაგარი. დედა რა მინიგანი, ვის უყენია? მინიგანი სანდროს უყენია. ა ხო მოვიწყება ჰევი ბანდელი იყიდა, ორი წამი გული გამიკრა. სო იო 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 ნა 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 ნა. ჩუპაპი მუნანო, ჩუპაპი, ჩუპაპი, ჩუპა. აუ სამი ერთზე, სერიოზულად? დამერხა, მეგობრებო, დამერხა! კი დამერხა, კი დამერხა. სანდრო მინიგანი ქონდა. სანდრო რატო არ გაინძერი? სანდრო რა ვერ ქენი, ორივე რაუნდი მე მოგაგებინეთ. ხო ანდრი შვება რაღაცას. წავაგოთ ამ ლუზერებთან ამ ერთხელ. პეი ტუ ვინერები არიან, კომპიუტერით ახლა ესენი მიჩვეულები არიან, 100 ლეველი არიან. შენ არ ხარ ანდრია მიჩვეული. ბიჭო ერთი კაცი როგორღაც მოვკალი რო არ ვიცი რა. ო ხო, ბიჭო კარგია, ორი ჰედშოტი გაარტყა მგონი. ორი ჰედშოტი კლა. ო ბიჭო პეტუინერი კარამბიტი აქვს ძმას. 93-ია. ბიჭო რა ბოტია, იმოტ შვებოდა შუა მატჩში. იმოტი არ უნდა ქნა, როცა მატჩია. კარაბიტი ქონდა 93-იანი. 93-იანი ბიჭო პეი ტუ ვინერია. კი. სანდრო საერთოდ. აი სანდრო საერთოდ რა. ასიანი არა ასიანიცაა ბიჭო, მაგარი სკინები აქვს. RPG-ზე აქვს. ანა ინი ტოკიო, ინი ტოკიო, ანა ინი. მე რატომ კლავენ სულ? ო RPG დაიყენეთ რა. აუ ლეპტოპ სკინი აქვს იმენა. Oh my god. მეგობრებო, მე მაქვს ლეპტოპი, მე ვთამაშობ ახლა, მე ლეპტოპით ვთამაშობ ახლა. სკოლის ლეპტოპი. გამატარე, გამატარე. ჩემი კომპიუტერი. I'll do it. ოი დედა. სახიბადო კაცი, სახიბადო კაცი. აუ! RPG-იანი უნდა მოკლათ. პაკ RPG? პაკ. უსვინეთ? მაგათ გუნდზე ყველა რაღაცას ასპამებს. თედო. რა? ამ ვიდეოს რომ მოვრჩებით, შემდეგ მეგი გადავიღოთ. დავაი! უ ა ა. თედო, ამ მატჩს რომ მოვრჩებით, შემდეგ გადავიღოთ მეგი. კი. არა, ეს მატჩი არა, ჯერ კიდევ ცოტა უნდა ვითამაშოთ. უბრალოდ 1-1-1-ზე, იმიტომ რომ მე ტიმერები, ტიმერები, ტიმერები. ტიმერები არიან. მეგობრებო, მე კრასბოუ მაქვს მარტო კარგი არ არის და კანალი. სად გავძვერი იმენა, გადავრჩი. თედო. აი ახლა ეს მატჩი რომ მორჩება, შემდეგ 1-1-1-ზე ვითამაშოთ? არა, ის ისე ვითამაშოთ უცხოებს. აუ არა რა, თორე მე სულ ვკვდები, იმიტომ რომ კრასბაუში ვერ მკლავს. არა, არაფერი, არაფერი. ან ბიჭო, ასალტი დაიყენე და ძალიან ბევრი იმოძრავ შენ კომპიუტერზე რო ხარ, მაგი იცი რა მარტივად შეგიძლია? ასალტი რა არის? დამწყები თოფი, ასალტ რაიფალი, მაგი ქვია. ჩემი კარი ტიმერები. კარი დავბრიკე. აუ, მატიმერებდნენ, ჯერ ერთი მოდის, მერე მეორე. შენა. ერთი სკინი აქვს. სანდრო გთხოვ. სანდრო არ გთხოვ რომ მოიგო. ბიჭო, 1550 დამიჯი მაქვს და 8 კილი. აბა სანდრო ვნახოთ. სანდროს აქვს 0 კილი, 7 სიკვდილი და 428 დამიჯი. და 0 ასისტი. ძალიან ცოტაა. საიდან? ე ლეველ აპ. აუ წამოდით რა მეგობრებო, რა ვითამაშოთ ერთი-ერთზე. არა რა ერთი-ერთზე. მეგობრებო, ეს პაკი მაქვს, ამიტომაც გავხსნათ. Good nice. ანა ინი ტოკიო, ინი ინი ტოკიო, მე ვარ გიჟი ტოკიო. ანა ანა ლა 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 ია იაო. მეგობრებო, ვისაც გიყვარს ძილი, დაწეროს გულები. მე მჭირდება, იმიტომ რომ ამდენი ძლივს ამაყენეს. გადავიღოთ. ანდრია, მიდი რა. 3-3, დავაი. ეტას მეგობრებო, ვიყიდო UGC აიტემი? კი. ო, ძალიან, აი გონია სახიფათოა. ედო მე შენი გამომწერვა და შენი გამოგწერი გთხოვს რო იყიდო. 5 Robux-ი ღირს და მერე 30 დამრჩება. I love Rivals-ი უნდა ვიყიდო. Rivals-ი უნდა იყიდო? მე მიყვარს Rivals-ის ისა მაისური, ვიყიდო? მიდი იყიდე. ვისაც უყვარს თედო გასპამოს გული. всё, ვიყიდე. აუ, ერთი უფასო სკინ ტიკეტი, იეს! რა გაქვს? ერთი უფასო სკინ ტიკეტი. ეგ რა სკინ ტიკეტი რა ჯანდაბაა? სკინ ტიკეტი ის არის რა ქვია. გითხრა ბიჭო, სკინებს გაყიდინებს, 10 თუ გექნება რა სკინიც გინდა მაგას იყიდი. აუ სკინი მინდა ეხა უეჭველი. ე დავაი, ჩემი კაი, ესე იგი, ეგ მინდა. მე სამი მაქვს, 10 მჭირდება. სულ კიდევ 7 მაკლია. მეგობრებო, ამ კედლის უკან. აუ ანდრიო, დაიწყე რა 3-3. მე ბიჭო, ძალიან გზელი გამოვიდა. დაიწყე ანდრია, ანდრი დაიწყე. აა დაწყებულია. აა ხო. ბიჭო, თორე ძალიან გრძელი გამოვიდოდა ვიდეო. აუ ეს ხელი და მერე მეგი ვითამაშოთ, ძალიან მინდა მომენატრა, ამდენი ხანი აღარ გადაგვიღია ვიდეო. ბიჭო, მე მერე სტილე გინდა? სტილე, რა სტილე? შენ ხო დამბანი მაგის სერვერიდან. დიახ მეგობრებო, დაბანა ჩვენმა გიჟმა მეგობარმა. სანდრო ქვე. მეგობრებო, გახსოვთ წინა ვიდეოში რომ გეუბნები, რომ გეუბნებოდით ტელეფონი რო გაგიხექა სანდრო. გახსოვთ? რეკვით გამო ტრ ტრ ტრ. აუ კიდე ვიღაც ნუბი. ნუბები არიან. ბიჭო, ისინი პეტვინერები იყვნენ, ახლა ბალე სუნგი ქონდათ. რას ბოტები მოვიგეთ, მოვიგეთ. ქროს რო აძი. კატანას ავიყენებ იმ ბოტი ექნებათ. ქროს რო აძიც იყოს. ორივე მაპი მომწონს. ე ძმა, ყველა კომპიუტერს როგორ აა დღეს კომპიუტერების შემოსევაა? მგონი. ე ვიღაცა ხუთიანია, მაგ ხუთიან და მე მაგას მე უნდა მოვუყარო ერთი. ბიჭო, ეს ხუთიანი არის ბოტი. უნდა ჩავეხუტო, უნდა. მოდი უ უ ა ა მოდი, ა პუმ 75 შეუზრდელო. უზრდელო, შეუზრდელო. 27-ას ძალიან ცოტა სიძუცვე აქვს, 75. შეუზრდელო. შეუზრდელო შენა. ხუთიანი შემოსევაა. სადაა ხუთიანი მინიში უნდა ვაკოცო. მიდი აკოცე. პამ! პო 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 კლაპ. ბოტები არიან რა. უანები არიან. ოპა, გასაუბრე რაღაც ამიტომ მაგარია. კატანა დავიყენე. კატანა დავიყენე რომ აი მინდა გავაჯავრო ამით. კატანათი ნერვები აშობა როცა ვერც ერთ დარტყმას ვერ გამარტყავენ. დამიკარით. კროსბოუზე რაღაც დამიკარით. ტაშ დამიკარით. რაღაც არ მესმის ხმა. გავამაღლობ, უფრო. გიკრავ ტაშ გიკრავ. და ყველა როგორ მოკვდით რა იყო ჩემი დედა. ბიჭო, იმაზე აიმბოტი აქვს 99-იანს. აბა! I'm not hungry, აიმბოტი აქვს. აიმბოტი ჩაწერეთ კომენტარებში მეგობრებო. მეგობრებო, დაერხათ, რადგან მე ავიცი მაჯები უკვე დაერხათ. ახლა უკვე მოდით ბიჭებო, თქვენ ითამაშეთ, მერე მე გამოვალ. რატო? როცა საჭირო გამხდება. დავიჭერ სნაიპერი და გამოვალ მე მალე. ხუთიანს მოვკლა პირველ რიგში, მერე 27-ას და 99. აუ 99-იანია, 99-იანი უნდა მოვშოროთ პირველი. აუ კარგი 35000 მოვიშორებ ბარემ. აუ რა აიმბოტი აქვს? დამელოდეთ მეგობრებო. всё. დავარეპორტე ბიჭო ეს ბავშვი. დავარეპორტე. დამეკეტა, დამეკეტა. აიმბოტი აქვს ამას რა. ბიჭო! ჰაკერია, მეგობრებო, ეს თქვენ თუ ხართ, აღარ მინდა გამოიწერო არხიც. აუ ბიჭო, ვიღაცას ეს აიმბოტიანი თუ ხართ, მეგობრებო, იცოდეთ, თქვენ ასე ხარ რას გიზამთ? აი! მეგობრებო, სანდრო გავიდა. არ გავიდა. წყალია რაღაცნაირად. გავიდა. არა. აგე მე ეხა მე კომპიუტერით რო ვთამაშობ, სანდრო, აი ხმა არის. დავიხილე. აუ შენი რა ვინ არის ვინც არ დაბაგეს შენი. ორწლიანი დედამისმა ანუ მამა. მოკალი, მოკალი, მოკალი. აიმბოტიანი მოკალი. მოვიშორეთ. დავა მიდი, თედო მე წავალ იმეებს შევუტებ. რა თქმა უნდა. ერთი დარჩა მოკალი. თედო ხუთიანი მიპოვე რა, მე უნდა მივას აი დავინახე. აღარ გინდა პოვნა, ტყუილა იყო. სანდროს რა გახვერი? სანდრო ყველაზე low damage შენ გაქვს. მე რატომ ვიცი ესე? რა ფონკი გინდა? ვაი, ტომა, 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 ვაი, ტომა, აჯანდალ. სპამერი, სპამერი, ტიმერი, სპამერი, რა ბოტი ყავს? კუანებო, კუანებო, ფუ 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 კუანებო. მე ანდრიას ვაკლებინებდი, თორე ეს რაუნდი დასრულდებოდა ხუთი საუკუნის წინ. სანდრო. მაგრამ მე მაინც გაეპარა ანდრიას და ჩემთან მოვიდა. არასწორ დროს დავბლოკე რა ბოტი ვარ. ხუთიანი ვიპოვე დავბინდა ხუთიანი. რა? ხუთიანი მივხსენი ეგრე. ხუთიანზე მე ვლაპარაკობ 89-იანზე, მაგას აქვს ნამდვილი აიმბოტი. 89-იანი ჩემთან უნდა მივასიყვე. მიასიკვდილე რა. ანდრია ანდრია სანდრუშ აიხილე. ჩემი დედამიწა. სად რომ მიდი, შედი იქ არ, შედი კოშკში. კრაიფი, კრაიფი, აუ. სანდრო წააგე. რაღაცა. კნაიფია. ძლივ სანდრო მე ამეწიგა დამეჯი. სანდრო რატო მოტანი ძმა გაანები ეხლა ვაფშე გაბზაზდებიან და ვაფშე დაგვერხება. არა რა დაგვერხევა, აიმბოტი აქვთ, მეტი არაფერი. მა ლუზერი უთხრა სანდრო, აუ დაგვერხება. ძმა აიმბოტი რო აქვთ? შენ მაგაზე ნერვიულობ? მე არა. კიდეა. შეიძლება კი არა, მადლი ჩემი ბეკონი. ორი მოვკანე. ცოტა კაუტი. კიდე გააკეთეთ ერთი ლუზერი რა. ბოტები არიან. ორი მოვკალე ძმა და გაგეტიე. ო ძმა სნაიპერი. არა, სანდრო მაინც გიწრებ დამიჯი. ბევრით. ძმა დამიჯი რანაირად გავაკეთო. დამიჯი, პირდაპირ უნდა მოკლა და კილებში გისწრებ სანდროს აი საერთოდ. მეგობრებო ნახეთ, ვინც კომპიუტერით თამაშობს ხოლმე ალტი. ალტს დააწვევი და გაიგებთ. ოპა, თედოს აქვს 1212. ძალიან ბევრია ვიცი. სანდროს აქვს არა, ხო სანდროს აქვს 1203, მე მაქვს 120. აუ ნერვებს მიშლიან რა, რა კამპერები არიან. 89-იან 1910. აუ იმედია რომ კამპერია ბიჭო და გაეთერიოს. არა ძმა, ბიჭო რაღაცა მოვიგებ ჩვენ, იმიტომ რომ მე უფრო მეტი სიცოცხლე მაქვს ყველაზე მეტი. ჩემნი არიან. მე ვერა, ყველაზე მეტი სიცოცხლე მაინც მე მაქვს მაქედან. წააგებ მერე, 3-4-ია. ქულევი. არ დააკამპერო ეს როლე, ბატონზე დახტუნავენ ბოტები და გაიფანტნენ მერე. მანდ იყვნენ, აი მე მანდ მომკლეს. ტიმერობდნენ აქ სამივე დებილებები დახტუნავდნენ. აუ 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 ცუდადაა საქმე, ცუდადაა. ფუ შენი უკატანაა მოიღე სანდრო რა. ცუდეთია იმენა. მეგობრებო, გთხოვეთ თქვენ თუ ხართ, გამორთეთ თქვენი ჯანდაბა აიმბოტი, სანამ დაგტყებეთ. მეგობრებო, დავიხარე მე დღეს. გადავიკეტე ჩემი. ერთი აქ მოვიდა. ბოტი, ორი ბოტი მომიშორი. ოპა, ერთი აიმბოტიანი ბოტი. ოპა, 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 ოპა. გამანცდა არ. სადაა ის კუანა, ცუანა, ყველაზე ჯუანა. აუ რა ლექსი დავწერე ჩემი დედამიწა. მეგობრებო, კლავს, მაგრამ არა მოხსენი საში. მოხსენი საში. მეგობრებო, ახლა ვითამაშოთ მეგი. მეგობრებო, დაგემშვიდობებით ამით. პაკა!